Тбилисис Сасулиеру Академиясе да семинарияши студентута самецниеро конференция чатарда. Агнишнули шахведре сакартвелос сахамцифоебриви дамоукидеблобис агдгенис ас меотхе цалис тавсмиецхуна. Конференция историис мецниеребата да теологиис докторма профессорма Серго Вардосанидзем гахсна. Дгес гамартул шахведраши монацилеоба миигес рогорц самагистро, исе сабакалавро программис студентебма. Мат тавианти мохсенебеби актуалур сакетхебс даукавширес да конференцияши монацилеобис мнишнвалоба Шеходразец армадгенили нашромеби ехебода рогорц теологииса да психологиис, исе хелоневатмцоднеобиса да саэклесио архитектурис мимартвулебебс. Тбилисис Сасулиеру семинария да академияши ყოველწლიურად ტარდება სტუდენტთა სამეცნიერო კონფერენცია. Მაგრამ ბოლო ორი წლის განმავლობაში შექმნილმა რთულმა პანდემიურმა სიტუაციამ რეალურად შეაჩერა დროებით ეს პროცესი, მაგრამ აწი უკვე ის ტრადიცია, რა ტრადიციაც იყო დანერგილი თბილისის სასულიერო სემინარია და აკადემიაში გაგრძელდება და ეს კონფერენციები ყოველწლიურად ჩატარდება და ვიმედოვნებთ, რომ მასშტაბი სტუდენტების მხრიდან ჩართულობა უფრო მეტად გაიზრდება და უფრო მეტად, ასე ვთქვათ, სასიამოვნო და წარმატებული იქნება ყველა ის პროცესი, რაც ზოგადად დაკავშირებულია სტუდენტურ ცხოვრებასთან თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარიაში. ჩემი დღევანდელი საკონფერენციო თემა ეხება კონსტანტინოპოლის დაცემას, 1453 წელს განვითარებულ მოვლენებს და იმ პროცესებს, რომლებიც ხდებოდა მაშინდელ ბიზანტიის იმპერიაში და იმ პროცესებს, რომლებიც მოყვა კონსტანტინოპოლის დაცემას, ანუ 1453 წლის შემდგომ მდგომარეობას თანამედროვე სამყაროსთვის, რა მოიტანა ამ ყველაფერმა და ასევე რა გავლენა ჰქონდა საქართველოზე ამ ყველაფერს. ჩემი მოხსენების თემა არის ეს და ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მსგავსი საკითხების მოხსენება პროფესორ მასწავლებლების წინაშე. მე პირველად მიხდება აკადემიის სივრცეში მონაწილეობის მიღება. ჩემი თემა ამ შემთხვევაში ეხება სომხეთში გასულ წელს რუსეთის ეკლესიის მიერ არაკანონიკურად ეპარქიის დაარსებას. მოგეხსენებათ, სომხეთის ტერიტორია ისტორიულად წარმოადგენდა მართლმადიდებელი ქრისტიანებისათვის საქართველოს ეკლესიის იურისდიქციას და შესაბამისად ეს მეტად მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენი ეკლესიის ისტორიის სწორად წარმოჩენისათვის. ჩავთვალეთ, რომ ეს ღირებული იქნებოდა მიგვეწოდებინა სტუდენტი ახალგაზრდობისათვის, რითვისაც მე დიდ მადლობას ვუხდი ჩვენს პროფესორს და რასაკვირველია ჩვენს რექტორს მამა გიორგი ზვიადაძეს, რომელიც ყოველთვის ცდილობს, რომ სტუდენტი ახალგაზრდობა წარმოაჩინოს იმ კუთხით, რაც უფრო აქტუალურია და რაც უფრო ღირებული აკადემიისა და სტუდენტი ახალგაზრდობისათვის. წარმოადგინე მოხსენება თემაზე კირი, როგორც ძირითადი მასალა სამხატვრო და სამშენებლო საქმეში ტაძრისა. ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია იმ მხრივ, რომ მრავალპროფილურია და ყველა კურსის სტუდენტს შეუძლია დაესწროს სხვადასხვა და მათთვის საინტერესო მოხსენებებზე. ჩემი მოხსენების თემა კირი მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც რესტავრატორებისთვის ერთ-ერთი თითქმის შეუცვლელი მასალა არის.